ისევე როგორც ყველა გუნდს და ყველა დიდ ფეხბურთელს, ამ წიგნსაც ჭირდება გულშემატკივრობა. ამ საოცარმა წიგნმა რომ დაიკავოს პირველი ადგილი, ან იყოს გამარჯვებული, ძალიან საჭიროა თქვენი დახმარება. უნდა დარეკო, და არა ერთხელ, არამედ მრავალჯერ. იმიტომ რომ მარკ ტვენის ჰეკლბერი ფინი ნამდვილად იმსახურებს, რომ იყოს ტოპ ადგილებზე. ჰეკლბერი ფინის თავგადასავალი. მარკ ტვენი. მიეციხმა, თუ გინდა შენი წიგნი იყოს პირველზე.